მოგესალმებით ძვირფას ტელემაყურებლებო. დღეს ნეგატივის ეთერში არის გადაცემა რუბრიკით ფსიქოტრონული სამყარო და მასთან ერთად რეალური ანალიზიც. მე გადაცემით დღევანდელ ჩვენ სტუმარს, ბატონ მალხაზ ბოლოკაშვილს, მეტაფიზიკოსს, რომელიც ჩვენ უკვე მესამე გადაცემას ვწერთ, ხო ბატონო მალხაზ? ხო, მეტაფიზიკური თვალთახედვით საქართველოს მდგომარეობა ორ გადაცემაში ფაქტიურად მიმოვიხილეთ ჩვენ და დღეს მსოფლიოში არეულია და აწეწილია მთელი მსოფლიო პოლიტიკა. საქართველოს გარშემო ხატოვნად რომ ვთქვათ, ცეცხლის ალშია გახვეული მთლიანად მთელი წინა აზია და საქართველოს გარშემო ცეცხლის ალი არის გაღვივებული სულ, წინა აზია ცეცხლშია გახვეული, აღარ და აღარ უჩანს ბოლო ისრაელის ამ სპეცოპერაცია ქვია თუ რაღაცა დაარქვეს ღაზას სექტორში, იქ ამერიკა ჩარეულია ამ ამბებში, იქ უკრაინის ომი, იქ და ცხელი წერტილები მრავლდება და მრავლდება. რა მოვლენასთან აგვაქვს საქმე, ბატონო მალხაზ, რა ხდება? მსოფლიო გადანაწილება მიმდინარეობს, ვაკვირდებით, მაგრამ ქვეყნები ქრება რუკებიდან, იბადება რამდენიმე წლის წინ ჩვენ შევხედეთ როგორ იყო მცდელობა ახალი. მე საუკუნეში ბევრი ქვეყანა დაიბადა. კი. თუნდაც ჩვენ გვერდზე ორი ქვეყანა. კი ბატონო, ისრაელიც. ისრაელიც. კი ბატონო. აი მარტო კავკასიაში ორი ქვეყანა. ორი ქვეყანა დაიბადა საუკუნის, რომელიც ისტორიის განმავლობაში პრაქტიკულად არ არსებობდა. ხო. ჩეჩნეთი, ინგუშეთი. აი, ჩეჩნეთი, ინგუშეთი ჯერ არის ქვეყანა, მაინც რუსეთის იმაში არის. მე ამ შემთხვევაში აზერბაიჯანს და სომხეთს ვამბობ. კი ბატონო. ხო, ეს რა არის, ეს მუდმივად ხდება ჯერ ერთი. მეორე, არა არის დაფარული, რაც არ გაცხადდეს უნდა თქვამია. სინამდვილეში ეს არის ეპოქის დასასრულის პერიოდი დედამიწაზე. გარკვეული ციკლურობა ახასიათებს ამას. ყველაფერი იწყება ქაოსით და თავდება ქაოსით. აი ახლა ვართ ჩვენ ქაოსის დროში. როგორც ხედავთ, ეს ეგრეთ წოდებული წინასწარმეტყველებები, ეგრეთ წოდებულს რატო ვამბობ? იმიტომ რომ ყველა წინასწარმეტყველება წინასწარმეტყველება არ არის. სინამდვილეში ბევრი პროექტია უბრალოდ. მაგრამ არსებობს ნაღდი წინასწარმეტყველებები. ათასობით წლის წინ არის დაწერილი ბევრი. მათგანი და იმეორებს ერთმანეთს, ახალს არაფერს არ ამბობს. ის რაც უკრაინაში დაიწყო 21 წელში ვთქვი მე ტელევიზიით. გადაცემაში, ერთ-ერთ გადაცემაში ვთქვი, რომ ეს მოხდებოდა და ეს ყველაფერი ევროპისკენ წავა, ჯერ არ არის დასრულებული. თუ გონია ვინმეს და იქაც ევროპაში დიდი ამბები იქნება, იმიტომ რომ ევროპა დაიშლება, დამთავრდება. ევროპა მიდის დეგრადაციისკენ, სრული დეგრადაციისკენ და იგივე ელის მომავალში ამერიკასაც. არც რუსეთს აქვს საბოლოოდ, კაი, მაგრამ ჯერ ამას ეს მოთავდება და მერე იწყება აქეთ მხარეს. გადანაწილება აქ არაფერ შუაშია. ყველაფერს აქვს თავის საზღვარი. ვამბობდი მე, რომ 2027 წლიდან დაიწყება უკვე, იმიტომ რომ ღერძისულება ყველაფერი ხო მიდის დედამიწაზე, რაც ეს ამ კატასტროფებს იწვევს და ყველა ყველა წელიწადში? არა, ამ წინა საუკუნის დასაწყისშიც ესეთი ამბები იყო, მაგრამ ეს შიდა პატარები იყო და ეხლა დიდი მიდის. ღერძისულებასთან დაკავშირებით ვიძახი მე და რომელიც იწვევს პოლუსების ცვლილება, ელექტრომაგნიტური ველის უფრო სიხშირის შემცირება, მომატება იმისი დედამიწის აკუსტიკის, ანუ შუმანის შკალა მოიმატა ძალიან. ყველა მიცის, რომ დაბალი ვიბრაციები შიშის ვიბრაციებია და მაღალი ვიბრაციები უკეთესია ზოგადად. ჩვენ საშინელ პერიოდში ვცხოვრობდით. საშინელ პერიოდში ვიცხოვრეთ, ვინც იაზრებდა. მაგრამ ეხლა არის ამ საშინელებების ბოლო წერტილი, ყველაზე რთული წერტილი და ყველაზე რთული პერიოდი, ა? საშინელების ხო, რა არის, ხა ჩვენ რო ლაპარაკობ დღეს ამ ლიბერალურ ფაშიზმზე. ეს ლიბერალური ფაშიზმი წინა საუკუნის დასაწყისში დაიწყო. ეხლა კი არ დაიწყო. დიახ ბატონო. ხო, მე ყველას ავიწყება ეს ტროცკიზმი და ის მარქსიზმი და ეს ყველაფერი როგორ შემოდიოდა, რა ხდებოდა. ავიწყდებათ ხალხს, რომ 1918 წელს იმან ხო, კალანტაიმ ხალხი გამოიყვანა ნუდისტები მოსკოვის ქუჩებში და ნუდისტები კი არა მარტო. ეგერ ეხლა ერთი დოკუმენტური ფილმი ვნახე, ისე რა ქვია, რეპრესირებული ქალები და ნუ ეს რა გვარია ისა? კინორეჟისორი ლანა ღობერიძე ის გამოდის და დედამისი. მაგას ავიწყდება რომ მამამისი რეპრესიებს ატარებდა. დიახ. ხო და მამამისის რეპრესიებს შეეწირა ჩემი ბაბუა. და 24 წლის რეპრესიებს შეეწირა ჩემი დიდი ბაბუა. 24 წლის ეკლესიის ეზოში დახვრიტეს. დედაჩემის ბაბუა, ანუ დედაჩემის მამის, დედაჩემის მამა და მისი ორი ძმაც. ესე დახვრიტეს 27-ში, 26-ში უფრო სწორად. ხო, ესენი ავიწყდებათ, იცი, და ამის მსხვერპლად გამოავლინონ თავი. იმ ლიბერალების შვილები არიან და იმ ლიბერალების შვილები არიან იგივეს რო აკეთებენ დღეს. ახალი არაფერია, ეს იდეოლოგიაა. ეს დაიწყო ჯერ კიდე მე-19 საუკუნის დასაწყისში. არავინ ფიქრობს იმაზე, რატო თქვა ნიჩემ ღმერთი მოკვდაო. იმიტომ რომ ფანტასტიკურადაა აქ, ეხლა მე რუსულად ეს ფრაზა მახსოვს, дьявол сказал Богу умери за страны, людям умер Бог. თავის მწუხარების და გამო ადამიანთა მიმართ. იცი რა უცხოდა ამას წინ? ამას უცხოდა დარვინიზმი. ყველას დაავიწყდა. ადამიანებს უთხრეს, რომ ღმერთი არ არსებობს, რაში მაიმუნი ხო, და გახდა ადამიანი მაიმუნი. იმან არ დაიჯერა, რომ მანამდე არაფერი იყო და მის შემდეგაც არაფერი იქნება. თუ არაფერი არ იქნება, არ იყო წინ და არ იქნება შემდეგ, ესე იგი ყველაფერი დაშვებულია. და თუ ყველაფერი დაშვებულია, ისე იქცევა ადამიანი როგორც იქცევა. ეს იმან გითხრა, ნიჩემ წუხარები თქვა ეს, რომ ღმერთი მოკვდაო, სად მოკვდა ღმერთი? ადამიანში მოკვდაო. იმიტომ რომ ქრისტე ამბობს, მამაში ვარ, მამა ჩემშია. და თუ თქვენ მე დამიჯერებთ, თქვენც მამაში იქნებით და მამა თქვენში იქნებაო. ეს არის ზუსტად აი ეს მთავარი ასპექტები. ეს პერიოდი, ეს ფსიქოტრაუმული პერიოდია, როდესაც დაიწყეს ადამიანების მასიური დაზომბირება. ამან გარკვეულ ზენიტს მიაღწია პირველი მსოფლიო ომის მერე, როდესაც მეცნიერების გადაკეთება დაიწყეს. მე-19 საუკუნეში 173 მეცნიერი მუშაობდა ეთერზე. ეს იცით რას ნიშნავს? არსებობდა ეთერული ფიზიკა ესეთი. მე მაქვს დაკითხული ბევრი სტატია მათგანი და ვიცნობ საკმაოდ კარგად და ეხლა როგორმე ფიზიკაში საკმაოდ კარგად ვერკვევი იმისათვის, რომ ის სტატიები გამეგო. იგივე დრო და სივრცის თეორია, იგივე კოზირევის ფანტასტიკურია. ტორსიული ვერის თეორია ფრანგმა გააკეთა მათემატიკურად 22 წელში. ეს ყველაფერი ჩვენ გვავიწყდება, გესმის? და უცბად რა ხდება? 20-იან წლებში იგრძელება შენი ეთერული ფიზიკა. პირველი გამოცემა მენდელეევის ხომ მაქვს ნათქვამი. პირველი ელემენტი ეთერი იყო. ფანტასტიკურია მენდელეევის პერიოდული სისტემა. ხო და პირველი ელემენტი ეთერი იყო. როგორც კი ეთერს ვამ პირველ ელემენტად, იგივე პლაზმას რო ეძახიან დღეს ისინი, რა ქვია, კვანტური ფიზიკოსები. ყველაფერი გასაგები ხდება, ყველაფერი ადგილზე ჯდება. და შემდეგ შემოიღეს ეს ეთერის თეორია გააუქმეს და არასწორი გზით წავიდა ფიზიკა. რატომ? იმიტომ რომ ის უნდა მატერიალური გაეხადათ მთლიანად. ის უნდა დაემიწებინათ ბოლომდე. ადამიანების ზომბირება იწყება ბავშვობიდან. იწყება ოჯახიდან. სამ განსვებილებაში გამოკეტეს ფიზიკა. კი. იწყება, ეხლა ამბობენ უკვე რომ ფიზიკის კანონები აღარ მუშაობს. ოთხ განსვებილებაში აღარ მუშაობს, ვერც იმუშავებს. ხო, საქმე იმაშია რომ ეს ყველაფერი ხო ნელ-ნელა დაიწყო. იცი უკვირთ ოჯახიდან რატო იწყება? იცი რატო იწყება ოჯახიდან? ჩვენ რომელ თაობაშიც გავიზარდეთ, ჩვენ გავიზარდეთ თაობაში, რომელსაც აღარაფერი სჯეროდა და აღარაფერი არ იცოდა რეალურად. იმიტომ რომ უთხრეს, რომ სამყაროში არაფერი არ არსებობს გარდა ამ მატერიისა და იმათ დაიჭერეს ეს მატერია. ჩემ მშობლების თაობას ვიძახი, იმიტომ რომ ჩემ მშობლები კი ბატონო. დეჯემამ 30 წელში დაიბადნენ, ხო? ნუ ცოცხლები არ არიან, მაგრამ ის პერიოდი გაიარეს, სადაც სკოლაში აქტიურად ასწავლიდნენ ამ მატერიალიზმს და ათეიზმს. თუმცა იყვნენ იქ გენიოსები, რომლებმაც გარკვეულად შეფარულად მაინც ილაპარაკეს, იგივე როგორიც იყო უზნაძე, იგივე როგორიც იყო ბერიტაშვილი ფიზიოლოგიაში, იმიტომ მისი ფიზიოლოგია ესეთი მაგარი როა. მე ხა მატერიალურ მეცნიერებაში ბევრი მაგარი რამე გაკეთდა, რაზეა ლაპარაკი, მაგრამ ძირითადი რაღაცები აუხსნელი დარჩა და ბავშვობიდან გასწავლიან, რომ იცი რა ეს არის სამყარო. აი რასაც შენ ხედავ, ეს არის სამყარო. ეს არის ძალიან ვიწრო, აი როგორ გითხრა, გასაღების ჭუტანში რო იყურები და რო რასაც ხედავ, აი იმ დონეზე ვხედავ. საქმე რა არის, იცით, აი ეს მატერიალისტურად მეცნიერების განვითარებლები და მატერიალისტური მეცნიერები საბოლოო ჯამში მაინც თავის სიცოცხლის ბოლოს ეს აღიარებამდე მიდიოდა. არა, მაგას ეხლა ვსაუბრობთ ეხლა. ეხლა ეგრე რამდენი ტყუილი გვასწავლეს. თუნდაც ის, რომ ჯორდანო ბრუნო დაწვეს იმის გამო, რომ ის მაინც ბრუნავსო თქვა. არ უთქვია ჯორდანო ბრუნოს, ის მაინც ბრუნავსო, იმიტომ რომ ბრუნავდა დედამიწა უკვე 16 წლის აღიარებული იყო ჯორდანო ბრუნო რო დაწვეს. აღიარებული იყო. სიამოვნებაში ის დაწვეს, აქვს ესეთი წიგნი აქვს ერთი, მეხუთე წიგნია მისი, ხუთი წიგნია სულ რა და სადაც პარალელურ სამყაროებზე ლაპარაკობს. იმაზე, რასაც დღეს კვანტური ფიზიკა ლაპარაკობს. აი ამის გულზე დაწვეს. ხო. ბევრი რამე ჩვენ მოგვატყუეს. ბავშვობიდანვე მოგვატყუეს. მერე პატარავე ვიყავით, რაღაცას რო ვიტყოდით და სწორეს ეგ ეგრე არ არის, ეს ესეა. და უკვე ჩარჩოების გაკეთება დაიწყო ადამიანში, ადამიანმა დაიწყო ზომბირება. ზომბირება ესე იწყება ოჯახიდან. შემდეგ ბაღი, შემდეგ სკოლა, შემდეგ უმაღლესი სასწავლებელი. გესმის? დროის ფაქტორი დღემდე განუმარტებელია. იმიტომ რომ დრო როგორც განზომილება ისეა ხალხს გაგებული. არ არის დრო, განზომილება ენერგიაა, რიტმია და იმიტომ. რიტმი განზომილება ვერ იქნება, რიტმი ენერგიაა და იმას თავის კანონები აქვს. და ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, შემდეგ ხელოვნური ისინიც მიდის. ეს ყველაფერი შესწავლილი იყო ფსიქოლოგების მიერ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და როგორ უნდა მოგწევდი ადამიანს იმისათვის, რომ ესეც ნელ-ნელა ცხოველად გექცია, ანუ ბოტად გექცია. ბოტი ბიორობოტი რა, მანქანად გექცია ადამიანი. და ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ადამიანი მანქანად აქციონ. ყველაფერი გააკეთეს. ამის გარდა მერე რა თქმა უნდა, თქვენ გონიათ, ეხლა რადგან არ ლაპარაკობდნენ თქვა იგივე კიმატიკაზე, სიხშირეებზე, ბგერის არ იყენებდნენ მას? იყენებდნენ. ყველგან იყენებდნენ. ის კი არა მისახები ბუნებრივი სიხშირეც კი შეცვალეს 432, ხო გახსოვს? ესაც კი შეცვალეს. მე დავუკვირდით იგივე კულტურის განვითარების ასპექტს. კულტურის განვითარების ასპექტი პირდაპირ კავშირშია ადამიანის, იმიტომ რომ მათემატიკაში ხო არის ესეთი კანონი, აუცილებელი და საკმარისი პირობა. ნუ აუცილებელია ჭამ, სვამ, აპატია და ეგეთ რაღაცები, სახურავი, ტანსაცმელი და ასე შემდეგ, მაგრამ საკმარისი სულიერი განვითარებაა, რომელიც როგორც კი გადაცდები, როგორც კი თუ რჩები აუცილებელ პირობაში, შეხარ მანქანა. თუ გადადიხარ საკმარის პირობიდან და სიხარბეში გადადიხარ მთლიანად, ისევ მანქანად იქცევი, ბრუნავს ეს და იმიტომ როგორც ერთი წრე ისე იქნება. ამათ გადაწყვიტეს, რომ ადამიანი აქციონ მანქანად. გესმის? იცი ჩვენ homo faber. კი, ეს სიცრუე დაიწყო ჯერ კიდე ჩვენ წინდაღრიცხვამდე პირველ ათასწლეულში. ეს სიცრუე. ეს ეხლა კი არ არის დაწყებული. ნელა მსოფლიო მართვისთვის. ამ ყველაფერს თავში ანგლო-სიონისტური სამყარო უზის, უდგას ეხლა, მაგრამ მაშინ ეს სიონისტები ედგნენ თავში. ხო. ყოველ ფეხის ნაბიჯზე მოგვატყუეს. მერე შექმნეს თალმუდი, მერე იმ თალმუდს მიყვნენ, რო კითხო ღვთისმშეულიერია. იცი რას ამბობს იაჰვეზე ქრისტე? ფილიპეს სახარებაში ამბობს, ესო მოჯანყე ანგელოზიაო. მოჯანყე ანგელოზიაო. გესმით ვინ იყო მოჯანყე ანგელოზი? დუშმანი. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ლუციფერი მერე დაარქვეს, იმიტომ რომ ის ვენერა, ხო, ის ვენერას ის ან რომაული ის იყო და ძველი ისინი რო გაენადგურებინათ რომაული ეს ღმერთების ისინი და არქვეს ლუციფერი სინათლის ანგელოზი გადმოიტანეს როგორც მოჯანყე ანგელოზი. იაჰვე ერქვა იმას. იაჰვე, რომელიც მთელი ძველი აღქმა მიყვება ამათ, იმიტომ ეუბნება, წადით ისინი მოკალით, ისინი გაანადგურეთ, იმის სისხლი ჭამეთ, იმის ხორცი ჭამეთ, ჩემ უფლება გაქვს გააკეთო. წაიკითხონ თალმუდი. იცით როდის არის დაწერილი მე-6 საუკუნეში. როგორც ის აბრაამის წიგნი, რო ეძახიან დღეს. სეფერ ეცირა მე-5-შია დაწერილი. კი, მაგრამ თუ აბრაამი იყო ქალდეველი ურიდან და ის იყო 2700 წლის წინ, მე მეხუთეში როგორ დაწერეს? როგორ დაწერდა? ვერ დაწერდა, იმიტომ რომ 1500 წლის მკვდარი იყო ეს კაცი. ხო? ალაცული იყო. ჩვენ რეალურად უნდა შევხედოთ სიტუაციებს. ჩვენ გადაგვიკეთეს ყველაფერი ისტორიის ჩათვლით. ყველაფერი გადაგვიკეთეს. ესაც ზომბირებისთვის სჭირდებათ. იმიტომ რომ თუ გინდა რომ ადამიანს ფესვები უნდა მოაჭრა პირველ რიგში. ხე თუ გინდა რომ გახმეს, პირველ რიგში ფესვებს ჭრი. აი ესე ხდება. და დაიწყეს მთელი კაცობრიობის ფესვების გადაჭრა. გადაჭრა დაიწყეს და მიგვიყვანეს იქამდე ნელ-ნელა. ეს არის ზომბირება, ზუსტად. მანქანად იკეცი. 2004 წლიდან დაიწყო ზოგიერთმა საქართველოს ისტორიის წერა. კი. 2004 წლიდან კი არა, კომუნისტების დროს ოდიდან წერდნენ. ნუ რეალურად ვთქვა, 56 წელში რო აიგრძალა ის საქართველოს ისტორია, სადაც 8000 წლიანი ისტორია იყო, კომუნისტების დროს იწყებოდა აი ესე გაკვრით ფარსმანიდან. ხო. ეს ყველაფერი, რატომ? იმიტომ შენ არ ავიხარ, რო ეს გითხრან. რა თქმა უნდა, ეხლა სიყალბეში არ უნდა გადავარდე, ისე როგორც სომხებს ჩვევიათ, ქრისტემდე ქრისტიანები რო იყვნენ და მაიმუნზე ადრე რო დაიბადნენ, მაგრამ ხო, ეგრეც არ უნდა დაგემართოს, ეგრე ემართებათ ეხლა აზერბაიჯანელებსაც, ესე ემართებათ ეხლა თვითონ რუსებს. ხო, თუ 800,000 წლიდან უკრაინელებს ამოთხარეს ის არა ქვია შავი ზღვა და რო დაყარეს მიწა, ის გახდა კავკასიონი. უკრაინელებს შეუქმნიათ. აბა მთელი წიგნი აქვს გამოცემული, აბა ვინ ამეცადინა ეგ? ვინ ამეცადინა? სომხები ამეცადინებდნენ. ეგ როგორ არის იცი? როცა ადამიანს არაფერი არ აქვს. ეხლა რუსებს აქვთ კულტურა ვერ წაართმევ, კი არის გერმანული კულტურის გაგრძელება, რუსული კულტურა მე-19 საუკუნის, მე-20 საუკუნის, ეხლა გენიალური კულტურა აქვს. მარტო დოსტოევსკი ეყოფა ყველაფერს. მაგრამ სულ 6-7 საუკუნის კულტურა. არც აქვს 7, 2 საუკუნის კულტურა აქვს, მაგრამ აქვს კულტურა. და ამათ საერთოდ არ აქვთ კულტურა. არც სომეხს, არც უკრაინელს, არც აზერბაიჯანელს, თუ დღემდე არ აქვს კულტურა და არც გონია არასოდეს. ხო და ასე შემდეგ. ხო, აი მაშინ იმათი წამოგება ძალიან ადვილია და იმას უნდა უხარია, რომ ესეთი მაგარია, გაიგე? და არა ეს ხო ყალბია, ეს ხო სიმართლე არ არის, ხო? ეგ ხო სიმართლე არ არის. ჩვენ რეალურად უნდა შევხედოთ. შემდეგ დაიწყეს ნელ-ნელა უკვე 50-იანი წლებიდან ტექნოლოგიების გამოყენებაც. ჩაერთო, თუმცა ამ ტექნოლოგიებზე ექსპერიმენტები ჯერ კიდე მე-20 საუკუნის დასაწყისში მიდიოდა. იყო ესეთი სერიოზული რუსი ფედოროვი და ვიღაცეები, მეცნიერები, რომლებიც სერიოზულ კვლევებს აწარმოებდნენ. თქვენ ახლა ის პროფესორ დოულის თავი მაგალითად, ის რო არის. ეს სინამდვილეში კეთდებოდა ექსპერიმენტი იმის ქვეშ და ეხლა განახორციელეს საბაჩე ეს. ხო, კი. საბაჩე ეს ერთია პროფესორ დოულის თავი. ეს მართლა იყო ესეთი ბიოლოგი იყო მოსკოვში, პადვალში ატარებდა ექსპერიმენტებს. კი ბატონო, ხო, ძაღლებზე და იმეებზე. ხელოვნური გულის გაკეთება და რაღაც. გერმანიაში უფრო მეტად, ხო? არა, ეს მოსკოვში იყო. მოსკოვში საკეთებდნენ. კი. იცი რა არის, მოსკოვს ძალიან დიდი სამეცნიერო კულტურა ჰქონდათ. მე-19 მე-20 საუკუნეში, ნუ ეს გერმანული კულტურის გაგრძელებაა თავისებური. თვითონ ლიტერატურასაც რო წაიკითხავ რუსულს გენიალური როა, რატოა გენიალური? იმიტომ რომ პოსტრომანტიკური კულტურის გერმანულის გაგრძელებაა თავისებური, გესმის? ხო, ხო რა არის საჭირო იმისაც, რომ ადამიანმა აღარ იაზროვნოს, ეხლა მასები აი ისედაც არ აზროვნებს, ხო? გადავიდნენ ელიტარულ, ანუ კულტურულ საზოგადოებაზე, ხო? ამისათვის პირველი რა უნდა ქნა? უნდა მოკლა განათლება. 50-იან წლებიდან დაიწყო განათლების სიკვდილი. მე მაქვს წაკითხული იგივე ფიზიკის სახელმძღვანელოები, იგივე ბიოლოგიის სახელმძღვანელო 80-იან წლებში გამოშვებული. ამერიკული. ეს უკვე დეგენერატებისთვის არის გათვალისწინებული და არა ნორმალურებისთვის. იგივე მათემატიკის. იმ დროს, როდესაც მაგალითად 51 წელში კურანტის ეს არის მათემატიკა წიგნი გამოვიდა, გენიალურია. გენიალურია, ცოცხლად განახებს ყველაფერს, გესმის? აი ესეთი რაღაცეები. ეს ყველაფერი რისთვის არის? იმიტომ რომ რაც უფრო დაბალია ცნობიერების დონე, მით უფრო ადვილად მორჩილებადია. და პირველი ყველაზე მთავარი ამაში რაც იყო, ეს არის სიკვდილის შიში გაუჩინეს ადამიანებს. ეს დაიწყო ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის დასაწყისში. უფრო ადრე დაიწყო პრინციპში ეს იდეა. ეს არის მე-18 საუკუნიდან ფრანგული იდეა პრაქტიკულად, მე რევოლუცია რასაც მოყვა და ისა, ხო და იმიტომ ყველაფერი დასაშვებია, ხო გახსოვს ეს პოზიცია. კომუნარების თუ არაფერი კომუნების იდეას თავიდან კარგი იდეა იყო, ეგ იყო ჩადებული ჯერ კიდე ტამპლიერებში. ტამპლიერები აძლევდნენ კომუნებს მიწას და ფულს, რომ გაეკეთებინათ და მერე ბანკში უნდა შეეტანათ. ხო. ისა რა ქვია. დაიწყო ის იდეა, რომ არაფერი არ არსებობს. შენ მთისშექმნილი კი არა ხარ. მაგერ მაიმუნი იყო ერთი. თუმცა ამას დამამტკიცებელი საბუთები არა აქვს, მაგრამ რაში სჭირდებათ დამამტკიცებელი საბუთები? იყო მაიმუნი ერთი, რომელსაც ადამიანი გამხდარიყო და გახდა ადამიანი. უხეშად ვამბობ, რა თქმა უნდა, უტრირებ. გახდა ეს მაიმუნი ადამიანი და ის მაიმუნს მერე წვერები გაეზარდა, თმები გაეზარდა, მარქსი გახდა. შემდეგ იმ მაიმუნს ესე გაეჭეჭა, ენა გადმოყოდა, აინშტაინი გახდა და ასე შემდეგ. ხო. ეს ძალიან ადვილია. ადვილია, მაგრამ აქ ხდება ერთი რამ. იცი, გამოდის რომ მეტი არ არსებობს. ჯერ ღმერთი რა არის, ვინ იცის. თაორი ამის გაგებაც ხო არის არა, მაგრამ ნუ კაი გავანებოთ თავი. რაც წამდათ და როგორც წამდათ, ის ღმერთიც არ არსებობს. თუ ღმერთი არ არსებობს, ესე იგი მე ვიბადები და ვკვდები. ესე იგი ის სამყაროც არ არსებობს. თუ ის სამყაროც არ არსებობს, მე მაქვს ცხოვრების გარკვეული მონაკვეთი, ვთქვათ 70 წელი. ყველაფერი დაშვებულია ამ ცხოვრებაში. აბსოლუტურად ყველაფერი დაშვებულია. მე შემიძლია ვაკეთო ის, რაც მე მინდა. პასუხის მომთხოვნი არავინ მეყოლება. არც საკუთარ თავთან არ ვაგებ პასუხს. თავარია შუბლის ძარღვი გავიწყვიტო. და დამემგონო, როგორც ახლა ძალიან ბევრი ადამიანია. კი ბატონო, ამ ლიბერალებში განსაკუთრებით. ხო? მაშინ დასაშვებია. მაშინ ყველაფერი შეიძლება, ყველაფერი მოსულა და თუ ყველაფერი მოსულა, მაშინ არაფერსაც აზრი აღარ აქვს, ადამიანი კარგავს ნეობას. ესეთი ადამიანი ადვილი სამართავია და რატო ადვილი სამართავი? მას ერთადერთი რამ ის ეშინია, ეს არის სიკვდილი. რატო როგორც კი კვდება, ყველაფერი თავდება. ყველაფერი თავდება. ასე დაიწყო სერიოზული ზომბირება ადამიანების. ამას მოყვა მერე უფრო ადრე დაიწყო, ხო, იმას ვამბობ 3000 წლის წინ დაიწყო, მაგრამ ამ პერიოდში ეს ზენიტში მივიდა, მე მე-19 მე-20 საუკუნის. სიკვდილის შიში იმდენად ძლიერი იყო კომუნისტების დროს, რომ მე გაგონილი მაქვს ბრეჟნევს კაბინეტში ედგა ალმასებისგან გაკეთებული რაღაც ბურთი და ამით ზემოქმედებდა მოსახლეობაზე და თვითონ იქედან ენერგიას იღებდა და 1000 სისულელეები არა ეს ხაბარია. იმიტომ რომ ამას ჯერ ერთი ძალიან დიდი ნეგატიური მეხსიერება აქვს. ყველაფერ ცუდ წინახსოვრებს გარდა კარგისა და მისი გაწმენდა ძალიან ძნელია და ბევრი ფაქტი არსებობს იმისი, რომ ალმასმა პატრონი მოკლა. ძალიან ბევრი. დამტკიცებული ფაქტები ვიძახი მე. მთის ბროლის რო ქონოდა გაკეთებული, კიდევ უფრო დავიჯერებდი. ხო, არ მგონია და ეხლა მაშინ ეს ძალიან კარგად იცოდნენ. მაშინ ძალიან კარგად იცოდნენ, რომ სიკვდილის შემდეგ სიცოცხლე არსებობს. 67 წელში გადაღებულიც კი იყო ბევრი რამე. ხო, მაშინ ბეხტერება იყო ბოლო-ბოლო და ბეხტერები იყო, რომლებიც ლაპარაკობდნენ სიცოცხლის სიკვდილის შემდეგ, მაგრამ ღიად ვერ ლაპარაკობდნენ. ეს საზოგადოებისთვის არ გამოდიოდა, კვლევები მიდიოდა. მთელი კვლევები მიდიოდა უშროების იმის ქვეშ, პარტიის ქვეშ. ხო, მაგრამ მაშინ იმასეც მიდიოდა კვლევები, აი ახლა არ დამავიწყდება ცხოვრება 75 წელში, ეს იმაში მაქვს ოფიციალურ მასალაშია. 75 წელს ერთ-ერთ ქალაქში ციმბირის 0.8 ჰერცი სიხშირე რო გაუშვეს. 5 საათის განმავლობაში 500-მდე მკვლელობა მოხდა ქალაქში. გესმით, აგრესია გამოიწვია ადამიანებში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა ამას ვერ აკეთებენ? ეხლა ბევრად ადვილია ვიდრე მაშინ იყო. მაშინ ეს სიხშირე რო გაგეშვა, უნდა დაგეყენებინა ქალაქის გარშემო ეს აპარატები, რომელიც ამ სიხშირეს ქმნიდნენ. დღეს ეს არ გჭირდება, დღეს ტელეფონში გაგიკეთებს მაგას. და ყველა იმაში ისე რომ ვერც მიხვდები, იმიტომ რომ სიხშირე არ ისმინება. მე შემიძლია ჩაგირთოთ ეხლა 0.8 ჰერცი სიხშირე და ნახავთ რომ არ ისმინება. მაგრამ ტვინზე მოქმედებს. ემოციაზე მოქმედებს, ხო ხვდებით? ხო, ეს სიხშირეები შეგიძლია ტელეფონში ჩართო, შეგიძლია ტელევიზიაში გადაცემას დაუდო უკან. და მუდმივი აგრესია გამოიწვია. ეს არის პანიკური შიშის. ნავსაბრ მხედველობით შეიძლება 25 კადრის მეშვეობით. არა, ეგ რაღაც დროს 20 ვიღახმარობს 25 კადრს. 25 და იყო მეორეც 59. არა, დღეს აღარავინ არ ხმარობს მაგას. ვიბრაციები. ყველაზე ადვილია ბგერის ვიბრაცია, ულტრაბგერა, ინფრაბგერა, როგორც გინდა ისე გამოიყენა ერთი მეორე, ოღონდ ულტრა ძირითადში, ისა რა ქვია, 0.8 ჰერცი ნებისმიერ კომპიუტერში შეგიძლია ჩაწერო და შეაერთებ და პირდაპირ გაუშვებ. პრობლემა არ არის. აბსოლუტურად არანაირი პრობლემა არ არის. მაგიმე შემიძლია გავაკეთო სახლში. იმდენად მარტივია. ხო. იმიტომ რომ ადამიანის ზემოქმედება ძალიან ადვილად ხდება. ამის გარდა ქიმიური პროცესები, იგივე ქიმტრეილერები რო არის, რომელიც ანალიზები რო გააკეთეს, საშინელი ისინი მიიღეს შედეგები. ეს ქიმიური პროცესებს ჯერ ბგერის ვიბრაცია ყველაფერს ცვლის, მათ შორის ქიმიურ პროცესებსაც. ხო, ამ სიხშირეების გამოყენება შესაძლებელია ყველა შემთხვევაში. სულ არ არის საჭირო, აგერ შენ უყურებ, კაი, გასართობ კომედიას გიხარია და იმის უკან ისეთი პანიკური ის დგას. 70% მოსახლეობის ყოველთვის ლაბილური იყო. ყოველთვის, ყველა ეპოქაში. ვიცით, რომ გიპნოსს ემორჩილება 70% საზოგადოების. ეს იმას ნიშნავს, რომ ლაბილური ფსიქიკა აქვს 70%. 30% იყო, რომელსაც ერთ-ერთი შეხვედრის დროს მითხრეს, არ მინდა ვთქვა მათი სახელები და გვარები, ამერიკელები, რომელმაც მითხრეს, რომ 11% გადარჩება კაცობრიობის. ეს 1 მილიარდი ადამიანია. მე ვთხარი არა, მე მინდა რომ 1/3 გადარჩეს, მეთქი და როგორ ითვლიო და კი არ უთვლი, ესე მინდა მეთქი და ესე იქნება. იმიტომ რომ ცნობიერების ამაღლება ზუსტად იმას იწვევს, რომ შეთავისუფლდები ამ სიხშირეებისგან. დღეს აირია ეს სიხშირეები. აირია რატო? იმიტომ რომ სამგანზომილებიანი სივრცის სიხშირეები და ოთხიანი სხვადასხვაა. კი ბატონო. აბსოლუტურად. და ის ფიზიკური აპარატურები, რომელსაც იყენებენ, ჯერ კიდე სამგანზომილებიანი სივრცის აპარატურებია. თვითონ ინტერნეტი ჩვენ რასაც ვიძახით, ეს ოთხგანზომილებიანი სივრცეა, არ არის სამიანი. ამიტომ გახდა ამდენი შესაძლებლობა თავისუფალი. მე ხო ნახეთ რა ქნეს პირველ რიგში. ეთერის განადგურება რატო დაიწყეს? თეორიის. იმიტომ რომ ეთერიდან შეიძლება უსასრულო ენერგიის მიღება. იგივე მაგნიტური ველებისგან შეიძლება უსასრულო ენერგიის მიღება. ეს არ აწყობდათ. იმიტომ რომ ადამიანს იმორჩილებენ ენერგიით. შენ პრაქტიკულად ცხოვრობ, მუშაობ დღე და ღამე იმის გამო, რომ შენ იკვება, მეტი არაფერს არ აკეთებ, იმიტომ რომ ამ ენერგიის ფული იხადო. გესმის? იმ დროს როცა არ ჭირდება ადამიანს ამდენი, ბევრად ნაკლები შეუძლია, ბევრად მეტი გააკეთოს. ეს ერთი პროექტია. მთლიანი პროექტია. და საკმარისია წაიკითხო ჯერ თალმუდი, მერე რა თქმა უნდა 24 წელში დაწერილი პროექტი, შემდეგ 57 წელში დაწერილი დალასის მიერ პროექტი არ ხორციელდება. აი მე რომ აქ ლექსი დადებული ჩემს იმაზე, ჩემი დაწერილია 2000 წელში. ერთი მიკითხავს დალასის გეგმარს, მეთქი რომ აქ დაწერილი. მე ვიცოდი მაშინ, მაგრამ მაშინ სახალხო რო ამბობდი ამას, გიჟად გთვლიდან. ჯერ კიდე. ნუ შეთქმულების თეორიის მომხრე ხარ. ხო, დაუკვირდით, საით წავიდა. ჩვენ ჯერ გავკვლით რომ საზოგადოებას მთლიანად. ჰომოსექსუალიზმი და იმას შემოვიტანთო რა. და ბოლოს ჩვენ ვედავერევით მაგათ, უმეტ არ იციან რომ დაერევიან ისევ ამათ. ხო. იქ არის ეს პროექტი. ზუსტად ისე ხდება, როგორც იქ არის ეს პროექტი. რო კითხოთ, ყველა დიდი მოაზროვნეა. იმიტომ რომ თუ ტრაკი მგვალი არ არის, თავში უთუოდ ბნელა. ეს პრინციპია რა. და ამ დროს არ იწყდებათ ნამდვილი ფიზიოლოგია, იმას შენ არავინ გასწავლის. იგივე ცინეიძანი ხსნის. ანუსიდან გადის ხუთი დიაგონალი, რომელიც იკვრება ყიფლიბანჯში. ხუთ ნაწილს თავის ტვინის ცენტრიდან და ესე ოთხ ნაწილს მოიცავს ანუსი. და პრაქტიკულად შეიძლება ეს გამოიყენოს საქმე იმაშია, რომ ნებისმიერ კუნჯხას აჩერებ, ყველაფერს აკეთებ, რაც გინდა, ტვინის გამომჯამთელება შეიძლება. როგორც კი ირღვევა ანუსი, ირღვევა თავის ტვინი. იმიტომ რომ დიაგონალის ერთი მხარე დაირღვა, მეორე მხარე ირღვევა, იმიტომ რომ ნერვული არხებია ეს, ხო? მეტი არაფერი არ არის. ამიტომ დაუშვეს. ესეთი ადამიანი მშიშა რა. უძველეს დროში დაუკვირდებით ალბათ და გინახიათ ალბათ. ერთი მეფე მეორეს რო დაიმორჩილებდა მაპატიე და რატო აკეთებდა ეს იყო შეურაცხყოფის უმაღლესი დონე. მორჩილების გამოხატულება. აი იმ პერიოდიდან დაიწყო. ყველაფერი ეს როდის დაიწყო? დაუკვირდით ისტორია როდიდან ვიცით. მსოფლიო ისტორიაზე მაქვს ლაპარაკი, ამ შემთხვევაში მე საქართველოზე არ მაქვს. ჩვენ წელთაღრიცხვამდე მესამე ათასწლეულიდან. იმის წინ რა ხდებოდა, ვიცით? ერთი ისტორიის ნამდვილი სახელმძღვანელო მანახე, რომელზეც არქეოლოგები ან სერიოზული მეცნიერები მუშაობენ, სადაც მესამე ათასწლეულს ცდებიან. ეს ის ეპოქაა, 5000 წლის წინანდელი ეპოქა, 3102 წლის 18 თებერვალს ოფიციალურად ესეა მოცემული, დაიწყო კალიუგას ეპოქა, ანუ ბნელი ეპოქა. ოთხ ეპოქად ხო იყოფა თითო ციკლი. ოთხი შიდა ციკლად ითვლება. იყოფა თითო ციკლი, აი ესე ამ პერიოდს განსაზღვრავს მიახლოებით, ზოგი სხვადასხვა. კალიუგას ეპოქა დაიწყო მაგ პერიოდში. მაგ პერიოდამდე ჩვენ არაფერი არ ოფიციალური მაშინ ვიცახი, არაფერი არ ვიცით. ახლა ჩვენ რა ვიცით, ეს ჩვენი საქმეა, მაგრამ ზოგადად არაფერი არ ვიცით. აბსოლუტურად არაფერი არ ვიცით. ვინ ვართ, რა კულტურაზე ვდგავართ? საერთოდ რა საქმე გვაქვს ამ თორასთან? არაფერი, აბსოლუტურად. ქრისტიანობასაც არ აქვს კავშირი რეალური თორასთან. ეს დამახინჯებულია, იმიტომ ამბობს მოსემ თქვენ ჯული მოგცათ მე ჭეშმარიტებას გაძლებთო ქრისტე. მაშინ გავრცელებული იყო ბოლო 5000 წელი იმ პერიოდში რა, გავრცელებული იყო ზოროასტრიზმი ძირითადში. ზარათუშტრას ცნობიერება, ზარათუშტრაც მოკლეს სხვათა შორის. ძალიან კაი ტიპი იყო. ქრისტიანობას სახარებებს რო კითხულობ, ზარათუშტრა იმაზე აღებული. ანუ ქრისტეს ცნობიერება ეს არის რა. იმიტომ იყო ქართველებმა ადვილად მიიღეს ქრისტიანობა შედარებით. სადღაც კი იყო წინააღმდეგობები, მაგრამ დიდი არაფერი. მნიშვნელოვანი წინააღმდეგობები საქართველოში არ ყოფილა. დღეისთვის ჩვენთვის ცნობილია, რომ აგე ხოლესი წველი ზოროასტრული ტაძარი კახეთშია აღმოჩენილი, ხო? 5000 წლის. ანუ ჩვენ სხვა მზად ვიყავით სხვა პოზიციებისთვის. იცი 1000 სულელური თეორია შემოდის ახლა. 1000 განსაკუთრებით ესოტერიკები ხო ქმნიან და ქმნიან თეორიებს. გაგიჟდებით იმისთან რა თეორიებს ქმნიან. ეს და რეალობასთან ახლოს არ არის. ჩვენ რეალურად ჰერმესისტები ვიყავით მაშინ, ანუ იმ ეგვიპტური კულტურის გაგრძელება ვიყავით თავისებური ქართველები. ისევე როგორც გნოსტიკურიც, ნუ გნოსტიციზმი უფრო ფილოსოფიაა. იგივე ძველი ბერძნული მთელი სისტემა ხო გნოსტიკური და ჰერმესისტულია, ეს ორ მიმართულებაზე ზის, იმიტომ რომ პლატონი სოკრატე აშკარად გნოსტიკოსია. პრინციპი მისი კამათის, საუბრის, ყველაფრის. ჩვენ ამებს ვივიწყებთ, გესმის? რატო? იმიტომ რომ არ გვჭირდება ჩვენ თავისუფალი საზოგადოება. ჩვენ თავისუფალი აზრი არ გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება მორჩილი საზოგადოება. ჩვენ არა, იმათ, იმ მამებს, ვინც ვითომ ამ სამყაროს მართავს თავისი ჭკუით. და თქვენ გონი ეგენი ჭკვიანები არიან? არა. იცი მთელი საზოგადოება რო გაგიჟდეს ერთ დღეს, ბრძენი რომელიც გამოჩნდება ის იქნება გიჟი. დანარჩენი ყველა ჭკვიანი იქნება. აი ეს პოზიციაა. ამ საზოგადოებაში ჩანან ისინი ჭკვიანები, თორე სინამდვილეში ისინი არ არიან, იმიტომ რომ ისინი ვერ საზღვრავენ იმას, ეს რითი დამთავრდება. იმათ კანონები არ იციან სამყაროში, ვერ იგებენ სამყაროს კანონებს. რო არაფერი არ არის მარადიული. ერთადერთი ოცნება აქვთ, არასოდეს მოკვდნენ. კი იცით ესა? ხო, აი ამ დონეზე არიან დასულები. ესენი არიან პრიმიტივები აბსოლუტურად. მე ვიტყვით, რატო ხდება ეს ყველაფერი? ჩვენ გარშემო იცი რატო ხდება? აი იმიტომ რომ ზუსტად ეს ნეგატიური ენერგია მიიღონ, რაც არის დღეს საზოგადოებაში. ჩვენ გონია რომ საქართველოშია ნეგატიური ენერგია. არა, მაპატიე. აქ რო არის 10-ამდენია ევროპაში და ამერიკაში. 10-ამდენი, ეხლა ევროპაში ვიცხოვრებ, უბრალოდ ჩემი თვალით ვნახე. აბა იქ უნდა ნახო. იქ ადამიანები აღარ არიან, იქ მანქანები არიან ძირითადში. აღარ ცხოვრობენ როგორც ადამიანები. უემოციოდ. საფრანგეთში მოხუც კაცს, ჯერ მე თვითონ ასაკოვანი ვარ და მოხუც კაცს ცოლი და ქმარი მოვიდნენ, ნუ პადვოს ემსიათ. აი ესე ჩემოდნებით აუტანე, თავის შემოდნები აუტანე მესამე სართულზე. იცი როგორ გაოცდნენ ეს მოხუცები და როგორ გაუხარდათ. იდო უამრავი ახალგაზრდა ტრიალებდა, გარშემო ერთი არ მივიდა ახლოს მოგეხმარებით. მანქანები არიან. თქვენ მგონი ეგეთები იყვნენ ისინი 1 და 2 საუკუნის უკან. მაგას ასწავლიან ახლა ბავშვებს. არ იყვნენ ეგეთები, ესეთები გახადეს. ესეთები გახადეს. დაუკვირდით. ძალიან საინტერესო მომენტია. ქართულ ენაში გინება არ იყო, ალბათ იცით. განსაკუთრებით დედის გინება არ იყო. პირველად ეჩნდება გიორგი ბრწყინვალე, რომ გრძალავს ოფიციალურად ეს მონღოლური თვისება. ეს არის მონღოლური თვისება, იმიტომ რომ მონღოლებს ჰქონდათ ესეთი მომენტი, შენი შეურაცხყოფა თუ უნდა და მოგიყვანდა დედაშენს და გაუპატიურებდა შენ თვალწინ. ხო. ამ დროს ქრისტე ამბობს, თავარი ის კი არა პირიდან ამოდის, თავარი პირში რა ჩადის, თავარი პირიდან ამოდის. ეხლა გადი და ნახე გოგოები და ბიჭები. ბიჭები იმდენი გოგოები მეც აკეთებენ. დღეს არ არის საამაყო რომ შენ განათლება გაქვს. არ არის საამაყო, იმიტომ გამოვიდა ეგეთ ნამოკაჟი ჟოლერი და განაცხადა მე არც ერთი წიგნი არ წამიკითხია ცხოვრებაში. აუ რა საამაყოა. ნატაში დაუკრა. იმიტომაც ხარ ნანულა რა. ტვინგარეცხელი ტიპი. ესეთებია უმრავლესობა. მაგრამ ვინც კითხულობს იმან არ გაიგო ეგ თქვი. იმისი არ იყოს ეხლა შენ რო კითხულობ წიგნს, როდესაც იქიდან კარგ რამეს იგებ, გინდა არ გინდა ის შენზე გავლენას ახდენს და რაღაცია კითხული ის. ხო, ის რო შენ შეგიძლია თქვა რომ მე ეს წიგნი წავიკითხე, ეს არაფერს არ ნიშნავს, რა გაიგე. მთავარი ის კი არ არის რამდენი წიგნი წაიკითხე, მთავარი ის წიგნი რა გაიგე, ეგ არის მთავარი. არა ეხლა რაოდენობაზეა ყველაფერი. ეხლა ეგაც არ ჭირდებათ, რაში ჭირდებათ ინფორმაცია, რა თუნდათ. აგერ გამოვიდა ტელევიზიაში და თუ არ იცითო Google-ში მაინც აი Google-ში რა უნდა წავიკითხო ხალხო. Google-ში წაკითხულით როგორ უნდა გამოვიტანოთ დასკვნა. თქვენ მგონიათ ხელოვნური ინტელექტი რამეს სწორს გეუბნება? არა, ყველაფერს ინტერნეტიდან კრიფავს და რაც იქ წერია იგივეს გეუბნება. იმიტომ რომ ვკითხე რამდენიმე საკითხი ფიზიკიდან. მაინტერესებდა რა პასუხებს მომცემდა. იგივე მიპასუხა რაც წერია Google-ში. არაფერი არ მითხრა, არანაირი ანალიზი იქ არ იყო აბსოლუტურად. იმიტომ რომ ალგორითმი, ამ ალგორითმს ადამიანი ქმნის და აბავს იმას, რაც ოფიციალურად დაშვებულია. დაშვებულია დრო და სივრცის თეორია, ვთქვათ, იგივე აინშტაინის ან ისა. ამ დროს არ არის სწორი თეორია, აი სწორი თეორია არის გოზირების, ის მომიყვეს რა. არ მოგიყვება, ვერ მოგიყვება, იმიტომ რომ არ იცის, არ არის Google-ში არ დევს. გესმის, მასალა არ არის. ამიტომ ვერ იმას გიზამს. თუ რამეს გაშიფრვა გინდა, აბა კითხე, ვერ გიშიფრავს, სისულელეს გეუბნება. აბსოლუტურ ზღაპარს გეუბნება. იმისი არ იყოს, ამას წინათ გოგავა ამბობდა. ვკითხე ყველაზე დიდი პოლიტოლოგი საქართველოსშიო და მოდია დაუსახელა. ხო წარმოიდგინეთ, ნოდია. წარმოიდგინე, აი რა დონეზეა, ხო ხვდებით? ეს ტელევიზიით თქვა იმან, რა ქვია, გოგავა. გოგავა გეკითხება და ნოდიას უსახელებ. სირცხვილია. მე ვთვლი რომ გოგავა ერთ-ერთი ყველაზე დიდია, ერთ-ერთი. იმიტომ რომ არის კიდე იქ ვიღაცები, რომლებიც ძალიან მაგრები არიან. სოსო მაგარია, მაგალითად იქ არიან კიდე 5-6 კაცი არის, ვინც პოლიტიკაში რეალურად ერკვევა, პოლიტოლოგიაში. პოლიტოლოგიაში გარკვევა არ ნიშნავს, რომ პოლიტიკოსია. მოდ მისი ანალიზი, იმიტომ რომ ანალიზის უნარი აქვთ და იმიტომ. აი ამ დონეზე მიყავთ. ესაც დაზომბირების ახალი მეთოდია. დრო წამოვიდა. საუკეთესო 10 ქვეყანა, რომელიც გადარჩება ეხლა ამბავი რომ მოხდება, რუსები ხშირად დებენ და აი რას გვიპასუხებს ისა ჩამოასახელებს. ისე კი გამიხარდა ეხლა იმ 10 ქვეყანაში საქართველოც დაასახელა, რომელიც გადარჩება. იმან რა ქვია, ხელოვნურმა ინტელექტმა, მაგრამ საიდან აკეთებს ამ ანალიზს? ხო, აი ეს მაინტერესებს, მე სხვა ანალიზს ვერ გააკეთებს. ანალიზს ცოცხალი ტვინი ჭირდება. ინტერნეტში დადებული მასალა. ხო, ალგორითმით კი არ კეთდება ანალიზი. ანალიზს ცოცხალი ტვინი ჭირდება. ვინა? მე გავოცებული ვარ ეხლა. იგივე IT-შნიკების 90% მათემატიკა არ იცის. იმიტომ რომ თვითონვე აკეთებს ალგორითმს მანქანა. ეს უკვე პრიმიტიულია, იმიტომ რომ ის რას თემასაც შეიტან, იმის იქით ვერ გააკეთებს. იმას ახალი იდეა ვერ გაუჩნდება. კი. შენ ემოციასაც ზუსტად ვერ აიღებს. ეხლა ერთმა ტიპმა რამდენიმე ჩემი ლექსი შეიტანა იმაში და სიმღერა მოინტონა. არ იცი როგორი სიმღერები დაწერა იმან. და შეასრულა. ხო, არა, არ არის ცუდი, მაგრამ მაგარი ჰარდ როკი. ჩემი ემოცია საერთოდ არ არის ჰარდ როკი. ლექსი ჩემი დაწერილია, ხო? არ არის ჰარდ როკის ემოცია. ხო ხდები? ის იმ ემოციასაც ვერ ხვდება და იმიტომ. აი რეალურად შევხედოთ სიტუაციას. ჩვენ არ გვინდა რეალურად შევხედოთ სიტუაციას. იცი, აი იმის პროექტი გადაგვარჩენს ვიღაცა. აი ამის პროექტი გადაგვარჩენს და ქალი რომელიც სახლში ბორს ხარშავს, ცალი ხელით ურევს, ისე აქ დამთავრებული, რა ქვია, რაღაცა მენეჯერის კურსები, ვიღაცის პროექტს მოისმენს და იმის იჭერა. ორ კვირაში მეორეს იჭერა. ანალიზის არ კეთდება, საერთოდ არ კეთდება. მე არ ვიცი რა სწორია ან არასწორია. მე შემიძლია ვთქვა ეს მესმის ან არ მესმის. იმიტომ რომ ხა მე ეკონომისტი არ ვარ, შეიძლება ძალიან ბევრი მაგარი პროექტი იდოს, მაგრამ მე ვერ გავიგო. ეს სირცხველი არ არის. ხო ხდები? მაგრამ სამაგეროდ აგერ მუსიკოსი გამირჩევს რა არის სიყვარული კვანტური ფიზიკის მეთოდებით. თავარი მუსიკოსია. იმან აუცილებლად ძალიან კარგად იცის კვანტური ფიზიკა. ხო. ხო. ნუ ეს გახსოვთ ბერტოლტ ბრეხტის ნაწარმოები. მოსამართლე ვინ იქნება მოსამართლე და მღებავი, უბრალო მღებავი. ო, სამართალს რა თუნდა? ცოდნა. ხო. აი ამ დონეზე ვართ ეხლა მისულები. ყველა სისტემაში ამ დონეზე ვართ. სკოლის მასწავლებლები ნახეთ, სკოლის პროგრამები ნახეთ, იმას მასწავლებელი დათუნდა. ვაფშე არ ჭირდება. ისეთი პროგრამაა, რომ დათუნდა. მასწავლებლის გარეშე შეგიძლია გააკეთო. ეს სიგიჟეა ყველაფერი. ჩვენ ვცხოვრობთ აბსოლუტურ ქაოსში. აბსოლუტურ სიგიჟეში და ეს დამთავრდება. რო გითხარით? როდის აი გეტყვით ახლა. მე ვთქვი, ვამბობდი 27-29 წლები, ეს იქნება მთავარი წლები. ანუ, როდესაც მეხუთე განზომილების შემოსვლა დაიწყება. იყო ესეთი კოსმონავტი ლეონოვი. გაგიგიათ? როგორ არა? კი. გაგარინზე იყო გაბრაზებული, იმიტომ რომ გაგარინი გაუშვეს პირველად და დაიცინეს. ხო, გენერალი იყო მერე. გაგარინმა თქვა, რომ რა ვთქვა აღარ შემიძლიაო და გააქრეს გაგარინი. თვითონაც. და ლეონოვს ჰქონდა შეხვედრა კოსმოსში. გახსნეს ახლა წერილი ლეონოვის 50 წლის შემდეგ რომ უნდა გაეხსნათ. და პირდაპირ უთხრეს იმათ, თქვენ შანსი გეძლევათ 2027 წლის 27 ოქტომბრამდე. მოხდება ესო და ყველაფერი ხდება. ეხლა გავიგებ 25-ში გახსნეს და იმიტომ. ეს ყველაფერი და ამის შემდეგ გადატვირთვა დაიწყება დედამიწისო. შანსი არ არის ვერ გეპატიებათო, იმიტომ რომ თქვენ არავინ გაგანადგურებინებთ სამყაროს. მივედით ჩვენ ამ დონეზე. დავუკვირდით გარშემო რა ხდება. დავუკვირდით რა. 21 საუკუნეში ვართ და კიდევ გვჯერა რომ არსებობს ღვთისჩვეული ერი. ნუ ეს ხო სასაცილოა. ის რა ღმერთია რომელსაც რჩეულები ყავს. მე ამას ვერასოდეს ვერ გავიგებ. რა თქმა უნდა. რჩეული შეიძლება ეშმაკს ყავდეს მარტო. ღვთისჩვეული კაცო. აგერ იმაში ვართ და თურმე ის იმდენად ნიჭიერი ყოფილა, მათ აქვთ მარტო დედამიწის მართვის უფლება. კი ბატონო, როგორ მართავენ ხედავთ. სიძულვილით, ზიზღით და სისხლით რა თქმა უნდა. რას აკეთებენ ნახე. თან არ არის დაფარული, რომელიც არ გაცხადესო, ხო? ყველაფერს ამბობენ უკვე პირდაპირ. პირდაპირ ამბობენ, ვინ არიან, რას წარმოადგენენ, როგორ არიან. ეს ყველი არ არის. ეხლა მთელი ისრაელი სისხლში ამოწმო, შენ იქ სემიტურ სისხლს ვერ იპოვი. შანსი არ არის. ეს ნაკრებია, ეს არის სექტა. სექტა აბა რა არის, იუდაიზმი არის სექტა. თავიდან ბოლომდე. 2600 მას სხვა ადამიანს უნდა უხაროდეს მას რომ მოემსახურება, ესმის და თითოს 2600 მონაეყოლება. ეს ოფიციალური იდეოლოგიაა მაგათი. მე მას კი არ ვიგონებ, თვითონ ლაპარაკობენ, შეიძლება ჩართო და მოусმინოთ. εν რაოდენობით გამოდიან და ჩანაწერები ახლა ამოუყარე ზემოდან. უკრაინელები უნდა გაწყდნენ, აბა რა უნდა მოხდეს? რატო უნდა გაწყდნენ უკრაინელები? იმიტომ რომ ისინი ჩვენ გვწყვიტავდნენ 100 წლის წინ. კი, მაგრამ 100 წლის წინ 100 წელი გავიდა იმის შემდეგ. აბა ჩვენ რასაც გვიკეთებდა ირანი და ოსმალეთი, მაშინ უნდა გაწყდეს. და მონღოლეთი კიდე. მონღოლეთი სადღა არც არსებობს. ხო, დავერიგე. ხო, მაშინ სულ ყველა უნდა გაწყდეს. ეს არის ბოღმით ცხოვრება. ესა ფსიქოსომატიკაა მთლიანად. ადამიანი ირღვევა. რა თქმა უნდა, ექიმი გამოდის ტელევიზიით და გეუბნება, რომ ძალიან პოპულარული არ მინდა სახელი და გვარი ვთქვა. ყველა ძალოვანი ფსიქოპატიაო. შეგალოცვილო, იცი რა არის ფსიქოპატია? ესე იგი არ იცი, შენ წარმოდგენა არ გაქვს ფსიქოპატია რა არის. წარმოდგენა არ გაქვს. ორი ტიპის არსებობს. ერთი კონსტიტუციური აღზნებითი, მეორე მანიაკალურ დეპრესიული. იცი ამდენ გენიუსს გჭირდა ფსიქოპატია? შორს არ წავალ, ტოლსტოი იყო ფსიქოპატი. არა, მართლა იყო, მე არ ვიცახი, ამანყოფი იყო, არანორმალური. ბულგაკოვი? ბულგაკოვიც, მაგრამ გენიუსები იყვნენ. იმათ ის ენერგია წაიღეს მაგ მხარეს. ფსიქოპატი პლერს არ ნიშნავს ყველა შემთხვევაში. ჯერ ერთი და მეორე ყველა ძალოვანი ვერ იქნება. ადამიანი რომელიც თავის სამშობლოს იცავს, როგორ არის ფსიქოპატი. ადამიანი რომელიც შენ გიცავს, რო გჭირდება დამეხმარეო ეძახი, როგორ არის ფსიქოპატი. ვიღაცა იქნება იქ ფსიქოპატი, მაგრამ ვიღაცა არ არის ფსიქოპატი. ესეთი მიდგომა როგორ შეიძლება? და მე იქ მერე სექსზე და რაღაცებზე ილაპარაკე, ლიბერალი აღმოჩნდა საბოლოო ჯამში. ხო და შე დამთავრდა, მე მას აღარ მოусმენ, რატომ პრიმიტივია. რა თქმა უნდა. ის არ აზროვნებს. ფსიქოპატები, მე განახებთ ფსიქოპატებს ექიმებში. εν რაოდენობით, თუნდაც ის სამეული რო იყო კოვიდის დროს. სამივე ფსიქოპატი იყო, ავანტყოფი იყო. და დაჟე ფსიქოპატი კი არ იყო. ფსიქოპატი, როდესაც თანამდებობაზე მოდის და იყენებს თავის ძალაუფლებას, ძალაუფლებას იგდებს ხელში, გინდა კრიმინალურში, გინდა არაკრიმინალურში, არ აქვს. შეიძლება ის მაშინ ხდება საშიში, ხო? ისინი სოციოპატები იყვნენ, ანუ უკვე ჩამოყალიბებულები. სამივენი. იმიტომ რომ შენ ბევრი ფული იშოვო უამრავი ადამიანი გაწირო, ეს უკვე სოციოპატიაა. სოციოპატიაა. იმას ძალიან ცუდად არის სიტუაცია. ჩვენ არა გვაქვს ძალიან კარგად სიტუაცია, მაგრამ გაბდუბალისთვის არ ახალს ჭმუნვა. ეს აუცილებლად მოხდებოდა. ესეც ჩაივლის, როგორც სოლომონი იტყოდა ხოლმე. ესეც ჩაივლის. ეს აუცილებლად გასავლელი პერიოდი, ეს ქაოსის პერიოდია. და ეს ქაოსის პერიოდი, კიდე 2 წელი გაგრძელდეს, მეტი ვერ გაგრძელდება. ვეღარ გაკაჩავს, მაგრამ მანამდე დიდი და ძალიან ცუდი ამბები მოხდება. იზრაელი აღარ იარსებებს. უკრაინა გაქრება, პრიბალტიკა გაქრება. შეაჭრის ევროპაში ომი. ჯერ რა დროსია? ჯერ ეს საბავშვო ბაღია, რასაც ვხედავთ. იმიტომ რომ მთელი ერები იქცნენ ფსიქოპატებად, სოციოპატებად უფრო სწორად. ერთმანეთის სულთ. აი სოციოპატია რა არის? იცი ამდენ უკრაინელს ოწირავენ. სოციოპატია ზელენსკი. ამანტყოფია. სოციოპატი იყო მიხეილ ზელენსკის და ევროპის ის ქვეყნების ყველა ლიდერი ვინც იყო. აი ეგ არის უბედურება. საქმე იმაშია, ხო, მოსამართლე ვინ იქნება მოსამართლე? ხებავი, უბრალოდ ხებავი. ყველაზე გაუნათლებელი ტიპებით განასაზღვრა, კლოუნებით განასაზღვრა ხელისუფლების სათავეებში. ყველგან აბსოლუტურად. მე ახლა მე ამას იგივე ჩინეთის შესახებ ვერ ვიტყვი და ინდოეთის. იმიტომ რომ მათი ლიდერები თავს იცავენ უბრალოდ ამ ეტაპზე. მაგრამ ზოგადად სხვა აი დასავლეთს, რასაც ვეძახით ჩვენ და კულტურულ, კულტურა რას ნიშნავს და? რას ნიშნავს კულტურა? ობამა მიხსნა და ჯერ გამაგებინონ. კულტურა როგორც უკანალის დონეზე დადის, ის კულტურა არ არის. კულტურა სხვა რამეა. ჯერ კიდევ ფსევდოლოგინი ამბობს, შეც დაღრიცხვამდე პირველ საუკუნეში, შემოქმედება, რომელიც ამაღლებულს არ ემსახურება, ის შემოქმედება არ არის. აბა მანახეთ ახლა კულტურა, რომელიც ამაღლებულს ემსახურება. სად არის კულტურა? კულტურა კი არა. კულტურა იცი სად არის? აფრიკის ველურ ტომებში. ჩვენ როგორ ავართ, იცი, აი გარდამავალი პერიოდი რო გქონდათ. ველურებს, ასე რომ ვთქვათ. სიკეთე რა არისო? ბოროტება რა არისო? და ბოროტება არისო, როცა ჩემი მეზობელი თავს დამესხმებაო და ჩემ ხალებს და საქონელს აიყვანსო. აბა სიკეთე რა არისო, როცა მე დავესხმები თავს და მის საქონელს და მის ხალებს წამოვიყვანო. აი ამ დონეზე ვაზროვნებთ, გესმის? ესე იგი რა მოხდა? პროგრესი განვიცადეთ, არანაირი პროგრესი არ გაგვიცდია. პირიქით დეგრადაცია მოხდა. დეგრადაცია მოხდა, იმიტომ რომ როდესაც ვეცნობოდი უმჯობეს წარმოდგენებს იგივე ეგვიპტურს, იგივე შუმერულს, ჩვენ იმ დონეზე არ ვართ. ბევრად მაღალი დონე იყო. ბევრად მაღალი ლაუძის ნაშრომის დონის, დაოდეძენის დონის ნაშრომი ჩვენც 18 საუკუნეა. არ დაწერილა. ბოლო 2000 წელია. არ დაწერილა ესეთი დონის. ეს ფილოსოფიური ნაშრომია, ხო? პირველი არის კოსმოგონია ნაწილი, მეორე ნაწილი არის სოციოლოგია პრაქტიკულად, სახელმწიფო და ასე შემდეგ. ამ დონის ნაშრომი არ არის დღეს დაწერილი. ვეღარ იწერება. ვინ დაწეროს? ხო. ეს არის დეგრადაცია. დეგრადაცია. ნუ ჩვენთან კიდე გქონდა მერე პერიოდები აფეთქების, იგივე შოთა რუსთაველი და იგივე და ასე შემდეგ. დავით გურამიშვილი ტიროდა თუ რა უყურებდა ამ ყველაფერს, აღწყდებოდა საქართველოში და ტიროდა. გულით გიოდა იმასაც ვაჟა-ფშაველას, თუმცა ვიღაცებს არ მოწონს წვერებიანი ვაჟა. ხო, არც ილი არ მოწონთ. ზოგიერთებს. ხო, ნუ ეხლა ვაჟა მაინც სხვა ზენიტია და ამიტომ ვამბობ, ამ შემთხვევაში კულტურულ ასპექტზე ვამბობ. ილია ეს იყო მამა საქართველოს იმ პერიოდის. ხო. აი ეს ნიუანსები გესმის? ნაგრი გამოვიდა ვიღაცა რუხაძე, რომელსაც მეპარება ეჭვი, რომ საერთოდ დალაგებული იყოს. იცი, ქართული ენა უკეო დამწერლობა გვაქვს ძალიან ლამაზიო, მაგრამ ცუდად ჟღერსო. რატო ინგლისურად ვერ ჟღერსო არა? იმაზე ვსაუბრობთ, ხო? იცი, იმაზე არ ვსაუბრობთ, რომ ესეთი დაწყობილი მათემატიკური ენა დედამიწაზე არ არის, ზუსტი ენა. იმაზე არ ვსაუბრობთ. ახლა ინგლისური ნომერ პირველია, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ გერმანული უფრო დაწყობილი ენაა, რუსული უფრო დაწყობილი ენაა, დალაგებული და ხო, გრამატიკა. ენა რაც უფრო დაწყობილია, ამით უფრო დიდია ამ ენაზე შექმნილი ნაწარმოები. ენა ვერ დაეწყობა თუ ამ ენაზე რაღაცა შედევრები არ შეიქმნა. გესმის? კი ბატონო. აი ეგ არის ავთენტური შედეგები, რომელიც ამ ქვეყნისთვის არის ავთენტური. კი, რა თქმა უნდა, გავლენები იქნება. იმიტომ რომ იგივე ფსხავსანში აღმოსავლური გავლენები არის, ისევე როგორც დასავლური. მაგრამ ის არის ქართული თავიდან ბოლომდე, რო კითხულობ. იგივე გურამიშვილი ქართული პოეზიის მამაა. ყველა სტილი მისი შექმნილია. ავთენტურია, ქართულია, ნაღდია. გესმის? და ამისთანა ერთს ენას უძღვნებ. ბიჭო, ენას ჯანმრთელი კაცი ერთს, რომელსაც ერთი ლექსი არ უტყვია ცხოვრებაში. აგერ მათების ტომია იმაში, ჩრდილოეთში, ციმბირში, ტაიგაში ცხოვრობს სულად 104 კაცია. 14 თანხმოვანი აქვთ და 7 ხმოვანი, მთელი ენა ეს არის. და იმას არ უწუნებენ ენას, გესმის? ტონებით განსაზღვრავენ. და შენ ამას ესეთ ენას იწუნებ, ესეთ დახვეწილს. არა, შენ უბრალოდ მაპატიე და პარასიტი ხარ შენ საკუთარი სამშობლოს სხეულზე. აი ეგ არის. არ გიყვარს სამშობლო, ეგ არის მეტი არაფერი. ხო. როცა ამ ენაზე მეტყველები იცი ეს ენა, როგორ შეიძლება არ მოგეწონოს და? შეიძლება რაღაცის აღქმა არ გქონდეს, მაგრამ შეუძლებელია შენი მშობლიური ენის აღქმა არ გქონდეს. შეუძლებელია და თუ არ გაქვს, ესე იგი პარაზიტი ხარ უბრალოდ. ამ ქვეყნის კისერზე პარაზიტი ხარ. შენ უკვე აღარ ხარ ქართველი. შენ უკვე აღარ ხარ ქართველი. იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილი ქართველი არ არის, სალომე ზურაბიშვილი ფრანგია. იმიტომ ვერ ისწავლა ქართული. ვერაფერს დიდებით. იმიტომ რომ აზროვნებს ფრანგულად. კი. ფიქრობს ფრანგულად. ხო, ვიღაცას მოსწონს ფრანგული ენა. მე არ მომწონს. ჩემთვის ეს ჟღერადობა არ მოდის, მაგრამ მე იმას შეურაცხყოფას არასოდეს მივაყენებ. და მით უმეტეს საკუთარ მშობლიურ ენას როგორ მიაყენებ შეურაცხყოფას. ხო, არ შეიძლება. არ შეიძლება. აი ამ დონეზე დავეცით. ეს არის ზუსტად ის მომენტი, იცი, ალბათ სოდომი და გომორას დროს უფრო კაი სიტუაცია იყო ვიდრე ეხლა დედამიწაზე. მაშინ თქვათ სადღაც ერთ ორ ქალაქში იყო. ეხლა მთელ დედამიწაზე ეს არის. მთელ დედამიწაზე. ბატონო მალხას, მთელ მსოფლიოში ეს არეულობა მიმდინარეობს, ეს ჩვენ ვთქვით და ბევრი ქვეყანა შეიძლება გაქრეს, მაგრამ საქართველოს ძალიან მძიმედ აწევს დღესდღეობით, ტვირთად აქ არ არის დაუშვათ ომი, მაგრამ აშკარად უცხოური ექსპანსია მიმდინარეობს. რაფერი არ მოხდება. მე მინდა რეალურად გითხრათ და რატო? ჩვენ ძალიან უცნაური ვართ. ესე თავის დროზე ყივჩახები ჩამოასახლა საქართველოში. ნაწილი წავიდა, მაგრამ ნაწილი დარჩა. ეხლა შეგიძლია მითხრა ერთი მაინც ყივჩახი. არა. იმიტომ რომ იმას გენეტიკა ჭამს ნელ-ნელა. ცით როგორ არის? ჩვენ ეს არა, ესენი არ გაჩერდებიან აქ. ის არაბი აქ რატო ჩამოასა ცხოვრობთ ბევრად უკეთეს ქვეყანაში ცხოვრობს ამ ეტაპისთვის ეკონომიურად. ის შეიძლება რაღაც მომენტში ჩამოვიდეს, წავიდეს, მაგრამ ერთხელ ყველაფერი დამთავრდება. ამის გარდა მე მაინც ვთვლი, რომ ეხლა ეგ ჩემი მოსაზრებაა, მე არავის არ ვახავ თავს, მაგრამ ვთვლი, რომ აუცილებელია საქართველოში შეფასდეს 22 დეკემბრის ამბები 91 წლის. ნუ აღარ თხოვ გამოცხადეს შემდეგ და შემდეგ ხელმეორედ ნაციონალიზაცია მოხდეს უმრავლესი რამის. ეს იმდენად საშიში არ არის, აი რასაც ჩემ მეუბნები. თუ გინდა ის 14000 ებრაელი, თუ გინდა ის 11000 არაბი, რაც არის დათვლილია და იმიტომ ვიძახი. ეს იმდენად საშიში არ არის. მილიონამდეა შემოსული ბინადრობის უფლებით. მაინც არ არის, მაგას გააუქმებ. ბოლო-ბოლო შემოიტან კაც კანონს იმაზე, რომ ენა არ იცი დატოვე ქვეყანა. ეგ შესაძლებელია. საშიში ცი რა არის? ამიტომაა პირველ რიგში ის გასაკეთებელი. ის რომ მარგანეთის საბადო ვიღაცა უკრაინელი მაპატიე და კოლომოისკი, ხო, ჩატლახის ხელშია. ის რომ ჩვენი არაფერი არ არის. აი ეს არის საშიში. ხო, ის არ არის საშიში. ხო, აი ეს არ არის საშიში. ამას სჭირდება ნაციონალიზაცია. ნაციონალიზაცია ისტორიაში მომხდარა სხვადასხვა ქვეყნებში. ისე რომ აქაც შეიძლება მოხდეს. ეს არის საერთაშორისო კანონებში ჯდება და ყველაფერი. მაგის საშუალება სიძლევა ზუსტად 92 წლის 13 მარტის დადგენილება. ყველაზე მთავარი. ეს ხელისუფლება მე რატომღაც მგონია, უკვე მგონია, ადრე მანდა მაინც ესე არ ვფიქრობდი, მაგრამ უკვე მგონია, რომ ბიძინა საკმაოდ ჭკვიანია. აქედან გამომდინარე, მე თუ ეხლა დავინახავ, რომ მთელი ეს საქათმე წავიდა იქ, სადაც მათი ადგილია. ან დატოვა ქვეყანა, ან უამრავი ციხეებია საქართველოში, იმიტომ რომ უამრავი დანაშაულები აქვთ. მეორე, მე თუ დავინახავ, ჯანმოდან გამოვედით. მე თუ დავინახავ, მივიღეთ განათლების რეფორმა დაიწყო ყოველ შემთხვევაში, ხო? იმიტომ რომ ეს ახლა სასამართლო კი იყო იმისი, მაგრამ ახლა სასამართლო მოცხო უნდა გადაწყვიტოს მაგალითად. და განათლების რეფორმა შეიცვალა და განათლება მართლა განათლება გახდა, ის არა დღეს რაც არის, ხო? მე ვიტყვი რომ ესენი ბრავო და ესენი მაგრები არიან და მე ამათ პატრიშკას მივცემ. მე უკვე დავიჯერებ იმას, რომ ის ამბავიც მოხდება, რაზეც მე ვლაპარაკობ. ის თაობა აღარ არსებობს. რეალურად ვინც მაშინ ეს დანაშაულები ჩაიდინა, პრაქტიკულად აღარ არსებობს, ხო? მკვდრები არიან, მათი შთამომავლები არიან, რომლებიც სათავეში სხედან. კი ბატონო, ხო, მაგრამ თუ მოინდომეს, ამის გაკეთება ადვილია. და არაფერი მოხდება, რა მოხდება ხა შთამომავალს ვერ დაიჭერ. მამა შენმა ეს გააკეთა, და ბაბუა შენმა ეს გააკეთა, ამის გულია შთამომავლობას მე დაჭერაზე არა მაქვს ლაპარაკი. უმბრალოდ მოხდება ნაციონალიზაცია და აღიარებული იქნება როგორც ის. და პლუს უნდა შეიცვალოს საქართველოს დამოუკიდებლობის დღის თარიღი. რა თქმა უნდა, რომ თარიღი ვიბრაციებს, ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა ჟორდანიას ხელისუფლების აღიარება პრაქტიკულად. იმიტომ რომ პირველი მოღალატე ისინი იყვნენ. საქართველოს დამოუკიდებლობის თარიღი არის 14 აპრილი, 9 აპრილი უფრო სწორად. 9 აპრილიც არ უნდა იყოს. არც 9 აპრილი მაშინ გამოცხადდა. კი გამოცხადდა, მაგრამ მაინც არ უნდა იყოს. უნდა სწორედ ყოფილიყო შერჩეული. და ეხლა უნდა არჩიონ ხელმეორედ სწორედ. ამის არჩევა შეიძლება. ესე 9 რიცხვი ძალიან ცუდად აქვს საქართველოს და 9 რიცხვი კი არ არის 9 და 9 აპრილი ეს არის 13-ის კომბინაცია, მუდმივი ტრანსმუტაციის კომბინაცია, ის კოდში ჯდება და იმიტომ. და მუდმივი ტრანსმუტაცია, მაპატე ტრანსმუტაცია ფანტასტიკულია, ცვლილება, მაგრამ არა მუდმივი. ყოველწლიური. ასე რომ ვთქვათ, ცუდ ცვლილებებში ვართ. ისე რომ არ ჩერდება და აღვითარდებით. რაღაცას დავიწყებთ, ჭახ-წყვიტავთ, ახლიდან ვიწყებთ, ჭახ-წყვიტავთ, ახლიდან ვიწყებთ. აი ამ დონეზე ვართ. ეს შესაძლებელია. გინდა 9 აპრილი იყოს და გინდა 26 მაისი, ორივე 13-ია. კოდში. კოდი არის დაბადების დღისა და თვის ჯამი. ამიტომ ეს შესაძლებელია, აუცილებლად არის შესაძლებელი. ამათ იდეალური ციფრია, მე არ ვიძახი ცუდი ციფრია. ტრანსმუტაციის ციფრია, მაგრამ არ შეიძლება მუდმივი. მით უმეტეს სახელმწიფოსთვის. ადამიანისთვისაც კი მან და მაინც არ არის სასარგებლო, მაგრამ სახელმწიფოსთვის განსაკუთრებით. სახელმწიფოსთვის ყველა სახარბიელო და ესეთი თარიღი რა თარიღია. იცი, მე მაგალითად არის ორი დღესასწაული, რომლის თარიღებიც მუდმივია. ერთ-ერთს ავარჩევდი, ერთი არის ეს 6 მაისი, გიორგოს ძალასთანაა კავშირში, გიორგობა კი. ოღონდ წმინდა გიორგობა. და მეორე არის 23 ნოემბერი, ეს არის ესაც გიორგობა. გიორგობა, ოღონდ თეთრი გიორგობაა ეგ. არასაეკლესიო. ერთ-ერთს ავირჩევდი. იმ შემთხვევაში ჯამი კოდი 9-ზე ჯდება ძალიან კარგია, ამ შემთხვევაში 11-ზე ჯდება ესაც ძალიან კარგია. ავიღებდი ამ პოზიციას, რომ კოდი მიყვება ყოველ წელს. შემდეგ ჯამური წლის ფაზაში 6-ში არ უნდა შევიდეს. 33-6-ით არის საქართველოს ბედის წერის ციფრი, 6-იანია, 6-იანი მუდმივ არჩევანს ნიშნავს. არ არის რო ეგრე. როდესაც ძირითად კოდში გიჯდება, ხო ხვდები? აი ამას შევცვლით. აი ამერიკამ ფანტასტიკურად გააკეთა. 6 აქვს მას და 7 6 კი არა 4 და 7 11-ის პოზიციაზე ზის. ეს ნუ რამდენი წელი 1776 წელს. და მთლიანი კოდი არის 5-ზე, 32-5-ის პოზიციით. ეს იდეალური კოდია. 32-5, 32 ეს არის მესიის პენტაგრამა. ხვდები რამ ხელა ამბიცია იყო თავის თავზე ამერიკა, მაგრამ ეს ძალის გზით 4-7-ის პოზიციით. ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. მაგრამ მე ყველაფერს ბადაც აქვს. ბადა აქვს. გარკვეულ პერიოდში იმიტომ ცვლი. საფრანგეთმა 5ჯერ შეცვალა. 5ჯერ. ესე რომ ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ. დიდი მადლობა. ბატონო მალხაზ. ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ვერაფერი ვერც ჩავერიებ. მაგრამ იმდენად საინტერესოდ საუბრობდით. ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ წინაშე იყო გადაცემა ფსიქოტრონული სამყარო. პეკატივის ეთერში სტუმრად გვყავდა ბატონი მალხაზ გველუკაშვილი, თქვენთვის უკვე კარგად ცნობილი და მე ზაქარია როჯიგაშვილი, თქვენი მონამორჩილი. გემშვიდობებით.